წმიდა სპირიდონ ტრიმითუნტელი, ეპისკოპოსი, საკვირველთმოქმედი. წმიდა სპირიდონი დაიბადა კუნძულ კვიპროსზე, ტრიმითუნტის ოლქის სოფელ ასკიაში, რომელიც ლევკოსიასა და ამოხოსტს შორის მდებარეობდა, დაახლოებით 250-60 წლებში. როგორც ჩანს, იმ დროისათვის საკმაოდ კარგი განათლება ჰქონდა მიღებული, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ცხვრის ფარას მწყემსავდა, სასულიერო წიგნების კითხვა შეეძლო. იგი ბავშვობის ასაკიდანვე კეთილმორწმუნე ქრისტიანი იყო. განსაკუთრებით გამოირჩეოდა უპოვართა მიმართ სიბრალულითა და სტუმართმოყვარეობით, რითაც აბრაამსა და ლოტს მოგაგონებდათ. ღრმად ჰქონდა გულში ჩაბეჭდილი მოციქულ პავლეს სიტყვები: კეთილისა საქმესა და ზიარებასა ნუ დაივიწყებთ, რამე თუ ესე ვითარნი მსხვერპლი, სათნო არიან ღმრთისა. სასულიერო წიგნების კვლევამ და გულწრფელმა ღმრთისმოსაობამ წმიდანი ცოდნასა და ქრისტიანულ სარწმუნოებაში განამტკიცა. წმიდა სპირიდონი შორს იყო ყოველგვარი ვნებისაგან: ვერცხლის მოყარეობა, სიამაყე, ტყუილი, უქმის მეტყველება, სიხარბე და სხვა. იგი ყოველთვის კეთილგანწყობილი, თავაზიანი, თბილი, თავმდაბალი და სამართლიანი იყო, რის გამოც მუდმივად ჭეშმარიტი, ღმრთიური ნათლით ბრწყინავდა. ყოველთვის გამოხატავდა სიყვარულს ღმრთისა და მოყვასისადმი. იგი დღენიადაგ შრომობდა და თავისი შრომის ნაყოფით ობლებს, ქვრივებს, ღარიბებს და ხეიბრებს ეხმარებოდა. მას ჩვევათ ჰქონდა, რომ აღებული მოსავლის ნაწილი გლახაკებისათვის დაერიგებინა. ნაწილი კი სესხად გაეცა. თავად მღვდელმთავარი არაფერს იძლეოდა, მხოლოდ ხელს გაიშვერდა ხოლმე ბეღელისაკენ, საიდანაც ვისაც რამდენი უნდოდა, იმდენს იღებდა, ხოლო შემდეგ ყოველგვარი ზედამხედველობის გარეში აბრუნებდა. ყოველივე ამას სიმდაბლით აკეთებდა და სხვებს მაგალითს აძლევდა. ზრუნავდა როგორც მოყვასზე, ასევე თავის მამულზე და ცხვრის ფარაზეც. წმიდა სპირიდონი დაქორწინებული იყო ერთ პატიოსან სათნოქალზე, რომლისგანაც ქალიშვილი შეეძინა და სახელად ირინე უწოდა. ქრისტიანი წყვილი ღმრთისმცნებებით ცხოვრობდა, მაგრამ როგორც ჩანს, წმიდა სპირიდონის მეუღლე ადრევე გარდაიცვალა და წმიდანს თავად მოუხდა ქალიშვილზე ზრუნვა. წმიდა სვიმეონ მეტაფრასტი ნეტარი სპირიდონის ცხოვრების აღმწერელი, სტუმართმოყვარეობით მას პატრიარქ აბრაამს ადარებს. სოზომენი კი თავის საეკლესიო ისტორიაში წერს: დიდი მარხვა ახალი დაწყებული იყო, როცა წმიდა სპირიდონის სახლს მწირი მოადგა. მეუფემ ასულს მიმართა, სტუმარს ფეხები დაბანე და ტრაპეზიც გაუმზადეო. მარხვის გამო საკვები მომარაგებული არ იყო, რადგან მღვდელმთავარი საზრდელს მხოლოდ გარკვეულ დღეებში იღებდა. ამიტომაც ქალიშვილმა მიუგო: არც პური გვაქვს და არც ფქვილიო. მაშინ წმიდა სპირიდონმა სტუმარს ბოდიში მოუხადა და ასულს გადანახული დამარილებული ღორის ხორცის მოტანა დაავალა. მეუფემ მწირს მაგიდასთან მიუხმო და ჭამას შეუდგა. ამ უკანასკნელმა კი განაცხადა: ქრისტიანი ვარო და შეთავაზებულ კერძებზე უარი თქვა. მასპინძელმა მიუგო: მით უფრო არ უნდა უარობდე, რადგან უფალმა ბრძანა, რამე თუ ყოველივე წმიდა არ წმიდათათვის. აი ამგვარად გამოხატა მან ჭეშმარიტი რწმენის ძალა და ღირსება. წმიდა სპირიდონი იმ ეპოქაში ცხოვრობდა, როდესაც ქრისტიანებს რომის იმპერატორები არაადამიანურად დევნიდნენ. გადმოცემის მიხედვით, მაქსიმიანეს დროინდელი დევნისას 308-313 წლებში იგი დაჭერილი იყო და გათავისუფლდა მილანის ედიქტის 313 წლის მიღების შემდეგ, რომლის ძალითაც ქრისტიანთა დევნა შეწყდა. დასავლეთის ეკლესიაც აღიარებდა მას, როგორც მაქსიმიანეს, ასევე გალერიუსისა და დიოკლეტიანეს ეპოქის დროინდელ მოწამედ. დასავლელი ისტორიკოსები აღნიშნავენ, რომ წმიდა სპირიდონი მღვდლად კურთხევამდე მრავალი წელი იყო კატორღაზე მაღაროებში, სადაც ბევრი ტანჯვა გადაიტანა. წმიდა სპირიდონს თვითონაც სურდა სრულად მიეძღვნა თავი ეკლესიისათვის და თავისი ქალიშვილიც, რა თქმა უნდა, მისივე თანხმობით ეკლესიას მიუძღვნა. იგი შეუერთდა სასულიერო დას, ხელდასხმული იქნა დიაკვნად, ხოლო შემდეგ მღვდელმონაზვნად. წმიდა სპირიდონი სამაგალითო სასულიერო პირი იყო და ამიტომ მრევლის პატივისცემას იმსახურებდა.
იმდენად ღირსეულად ასრულებდა მღვდლის მოვალეობას, რომ როდესაც ტრემითუნტის საეპისკოპოსო ტახტი გათავისუფლდა, ახალ ეპისკოპოსად თავმდაბალი და მოშურნე სპირიდონი აირჩიეს. ეპისკოპოსის ხარისხში მისი სათნოებები გამრავდა. ანგარება და სულმდაბლობა მისთვის სრულიად უცხო იყო. მუდმივ, მძიმე ღვაწლს იგი სიწმინდისაკენ მიჰყავდა. სიცოცხლის ბოლომდე წმიდა სპირიდონის თავსაბურავი იყო უბრალო ფინიკის რტოებისგან დაწნული წყემსის ქუდი, რომელიც ბავშვის ქუდის მაგვარია. მონაზვნების კუნკულ ბარტყული აქედან მოდის. წმიდა სპირიდონი ეპისკოპოსად 325 წელს დაადგინეს და როგორც ტრემითუნტის ეპისკოპოსი პირველ მსოფლიო კრებაზე მიიწვიეს. მანაც მიიღო ეს მოწვევა, რათა ემხილებინა და დაეგმო არიოზის მწვალებლობა. კრება 325 წლის 20 მაისს დაიწყო. მასში ეკლესიის 318 ღმერთშემოსილი მამის გარდა კონსტანტინე დიდის მიერ გამოცემული სამეფო დეკრეტის საფუძველზე მონაწილეობდნენ საქვეყნოდ აღიარებული ფილოსოფოსებიც. მათ შორის იყო სახელგანთქმული რიტორი არიოზის მიმდევარი ევლოღიც. არიოზის მიერ იერარქთა არგუმენტების გამომწვევად და მოხერხებულად მოგერიებამ განარისხა წმინდა სპირიდონი. იგი ანთებული, ჭეშმარიტი დოგმატებისადმი სიყვარულით და აღჭურვილი ღმრთისადმი რწმენითა და სასოებით აუღელვებლად აღუდგა წინ ევლოღის. ზოგიერთი მართლმადიდებელი მას ურჩევდა კამათში ღმად არ შესულიყო, მაგრამ წმიდანი მტკიცე რწმენით ჩაება დიალოგში და ევლოღი მართლმადიდებელ სარწმუნოებაზე მოაქცია. წმიდა სპირიდონს თავადაც ურყევად სწამდა და სხვებსაც ასე ასწავლიდა, რომ მწვალებლობა არასოდეს მიიყვანს თავის მიმდევრებს ღმრთის სასუფევლამდე, რადგან იგი წმიდა სამებისაგან განდგომაა. საეკლესიო გადმოცემის მიხედვით, იმისათვის, რომ წმიდა სპირიდონს დაეცვა და თვალსაჩინოდ ეჩვენებინა წმიდა სამების შესახებ სწორი სწავლება, აგური აიღო და ხელი მაგრად მოუჭირა, რის შედეგადაც ხელს ზემოთ ცეცხლის ალი ავარდა, ქვემოთ წყალი ჩამოიყვარა, ხოლო მის კურთხეულ ხელში კი თიხა დარჩა. ამასთანავე წმიდა სპირიდონმა განმარტა, რომ როგორც აგურში თანამყოფობენ ცეცხლი, წყალი და თიხა, ასევე თანამყოფობენ წმიდა სამებაში მამა, ძე და სული წმიდა. არიანელები იძლივნენ და მამებმა მრწამსის პირველი 7 პუნქტი დაადგინეს. კრება მართლმადიდებელთა და მათი უშიშარი მცველის წმიდა სპირიდონის გამარჯვებით დასრულდა, რაც ყველაფერთან ერთად განაპირობა მის მიერ მოხდენილმა სასწაულმაც, რომელსაც ეკლესია ტროპარში უგალობს. გამოჩდი შენ ბრძოლად მწვალებელთა პირველსა შინაკნებასა და სასწაულთ მოქმედი ქმენ ღმერთშემოსილო სპირიდონ მამაო ჩვენო. პირველი მსოფლიო კრების დასრულების შემდეგ 325 წელს წმიდა სპირიდონის ერთადერთი ქალიშვილი ირინე გარდაიცვალა. ეს ამბავი წმიდანმა ნიკეიდან ტრემითუნტში დაბრუნებისთანავე შეიტყო და რადგან მტკიცედ სწამდა, რომ მიწიერი ცხოვრება მხოლოდ მარადიული, ზეციური ცხოვრებისათვის სამზადისია, მწუხარება ქრისტიანულად მიიღო და გადაიტანა. ერთხელ მეუფესთან ერთი ქალი მივიდა, რომელსაც მისი ქალიშვილისათვის, როგორც სანდო ადამიანისთვის, შესანახად ძვირფასი სამკაული მიებარებინა და როდესაც ირინეს გარდაცვალების ამბავი შეიტყო, მიბარებულის დაბრუნება წმიდა სპირიდონს მოსთხოვა. წმიდანმა ბევრი ეძება სამკაული, მაგრამ ვერსად მიაგნო და ბოლოს რამდენიმე მეგობართან ერთად ირინეს საფლავზე წავიდა. მამამ ქალიშვილს სახელით მიმართა და მანაც პასუხი გასცა. შემდეგ წმიდანმა ჰკითხა, თუ სად ჰქონდა შენახული მიბარებული სამკაული და ირინემაც აუხსნა სამალავის ადგილმდებარეობა. სპირიდონი დაემშვიდობა მას და საყოველთაო აღდგომამდე განსვენება უსურვა. ამ ამბავს გრიგოლ ღმრთისმეტყველიც იხსენებს. ერთხელ კვიპროსზე საშინელი გვალვები დაიჭირა, რაც მოსახლეობას შიმშილობას უქადდა. წმიდა სპირიდონმა წინასწარმეტყველ ელიას მსგავსად ლოცვით მოიყვანა წვიმა, რომელიც შემდგომ მხოლოდ მისი ლოცვითვე შეწყდა. რამდენიმე წლის შემდეგ ერის ცოდვის გამო შიმშილობა ჩამოვარდა, რამაც პურის ვაჭრების სიხარული გამოიწვია, რადგან მათ პურის მაღალ ფასებში გაყიდვა შეეძლოთ. იმ დროს ტრემითუნტში ერთი ძალზე ძუნწი პურით მოვაჭრე ცხოვრობდა,
რომელმაც სხვა ქვეყნებში დიდ ძალიპური შეიძინა. Გემებით მშობლიურ ქალაქში ჩამოიტანა. Ბეღლებში შეინახა და პურის კიდევ უფრო გაძვირებას დაელოდა. Ман პურის გაყიდვა მხოლოდ მაშინ დაიწყო, როცა შიმშილობამ უკიდურეს ზღვარს მიაღწია. Ამ დროს მასთან ერთი ღარიბი კაცი მივიდა პურის სათხოვნელად, რათა ის და მისი ცოლშვილი შიმშილით არ დახოცილიყვნენ. Ხარბი ვაჭარი კი უფულოდ არაფერს იძლეოდა. ღარიბმა წმინდა სპირიდონს მიმართა. ეპისკოპოსმა იგი დაამშვიდა და უთხრა: ნოტირი, სახლში წადი. სულიწმიდა მაუწყა, რომ ის ვაჭარი მალე თვითონ მოგადგება პურის სათხოვნელადო. მართლაც იმავე ღამეს საშინელი წვიმა წამოვიდა. ნიაღვარმა ბეღლებიდან პური ქალაქის ქუჩებში გაიტანა და იქ ღარიბმა ხალხმა მისი შეგროვება დაიწყო. პურის ვაჭარი კი თავის სახლეულით ქუჩაში დარბოდა და ხალხს ევედრებოდა დახმარებოდნენ, რათა ღატაკა დარქცეულიყო. ბოლოს იგი იმ ღარიბ კაცაც მიადგა, რომელსაც დახმარების ხელი არ გაუწოდა და პურის თხოვა. თუმცა ამ შემთხვევამ ჭკუა ვერ ასწავლა. მას სხვა ბეღლებიც ჰქონდა. ერთხელ მასთან ერთი მიწათმოქმედი მივიდა პურის სასესხებლად, იმ პირობით, რომ მოსავლის აღების დროს ჩაასესხებდა. ვაჭარმა ფული მოსთხოვა. მიწათმოქმედი ატირებული მიადგა წმინდა სპირიდონს, რომელმაც იგი დაამშვიდა და სახლში გაგზავნა. მეორე დილას კი მთელი ზოდი ოქრო თავად მიუტანა და უთხრა: წაუღე ეს ოქრო ვაჭარს და გამოართვი იმდენი პური, რამდენიც გსურს. ხოლო როცა მოსავალს აიღებ, პური ჩაასესხე და ოქრო უკან მოიტანეო. როდესაც მიწათმოქმედმა მას ოქრო დაუბრუნა, წმინდა სპირიდონმა მიუგო: წავიდეთ, ძმაო, და ეს ოქრო კვლავ მას დავუბრუნოთ, ვინც იგი გვიბოძა. ისინი ბაღში შევიდნენ. წმიდანმა ოქრო მიწაზე დადო და ილოცა: უფალო ჩემო იესო ქრისტე, რომელმან ყოველივე შენი ნებით ჰქმენ, რომელმან ფარაონის თვალწინ მოსეს კვერთხი გველად აქციე, ინებე, რათა ეს ოქრო ისევ იმ ცხოველად იქცეს, რომელიც შენ ოქროდ გარდაჰქმენ. ამ სიტყვებზე ზოდი შეინძრა და გველად იქცა, რომელიც სწრაფად გასრიალდა. ამის შემხედვარი მიწათმოქმედმა კანკალი დაიწყო, მიწაზე დაეცა და იძახდა: მე ამ სასწაულის ხილვის ღირსი არა ვარო. ერთხელ, ისევე როგორც მრავალჯერ, წმინდა სპირიდონი გაჭირვებულის დასახმარებლად მიიჩქაროდა. გზად ერთი მდინარე უნდა გადაელახა, მაგრამ ძლიერი წვიმების გამო იგი ადიდებულიყო და მისი გადალახვა შეუძლებელი გამხდარიყო. მდინარის პირას, ამაღლებულ ბორცვზე, გზავრებს მოეყარათ თავი და მდინარეზე გადასასვლელად ხელსაყრელ შემთხვევას ელოდებოდნენ. ამ დროს წმინდა სპირიდონიც მივიდა და შეებრალა იქ მყოფი ხალხი, წვიმაში რომ სველდებოდა. ასევე თავისი მეგობარიც, რომელიც მას ელოდებოდა. წმიდანმა ილოცა და კაცთმოყვარე ღმერთს მხურვალედ შესთხოვა დახმარება. შემდეგ მდინარეს შეჩერება უბრძანა. წყლის დონემ და სიჩქარემ მაშინვე სასწაულებრივად დაიკლო და არა მარტო მან, არამედ ყველა იქ მყოფმა სრულიად უსაფრთხოდ ფეხით გადალახა მდინარე. თან ადიდებდნენ და მადლობდნენ ღმერთს, რომელმაც წმინდა სპირიდონის ლოცვა შეისმინა და ყველანი ასეთი სასწაულის ხილვის ღირსი გახადა. წმიდანიც ადიდებდა ღმერთს, რადგან რომ დაეგვიანა მის მეგობარს, რომელიც სასამართლო შეცდომის მსხვერპლი გამხდარიყო, სიკვდილს მიუსჯიდნენ. ადგილობრივი მმართველი ამ სასწაულმა ისე განაცვიფრა, რომ უსამართლოდ დატყვევებული მაშინვე გაათავისუფლა. წმინდა სპირიდონის ცხოვრებიდან ასეთი შემთხვევაცაა ცნობილი. ერთხელ იგი ცარიელ ტაძარში შევიდა. სანთლებისა და კანდლების ანთება ბრძანა და ღმრთის მსახურება დაიწყო. როდესაც წარმოთქვა მშვიდობა ყოველთა მას და დიაკონს, დიდი და ხმაშეწყობილი გუნდის არაამქვეყნიურად ტკბილი ხმა ჩამოესმათ: დასული საცაშენი სათანა. შემდეგ კი კვერექსის ყოველ მუხლს უხილავი გუნდი პასუხობდა: უფალო შეგვიწყალე. ეკლესიიდან გამომავალმა საკვირველმა ხმამ მიიზიდა მახლობლად მყოფნი. ისინი ტაძრისაკენ გაეშურნენ, მაგრამ როცა შიგნით შევიდნენ,
ეპისკოპოსისა და რამდენიმე მღვდელმსახურის გარდა ვერავინ იხილეს და ზეციური გალობაც შეწყდა. ერთხელ უმთვარო ღრუბლიან ღამეს საქონლის ბაგაჟი ქურდები შეიპარნენ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ წმიდა სპირიდონი სახლში არ იმყოფებოდა, ქურდებმა მიზანს ვერ მიაღწიეს. ღმერთმა იზრუნა თავის სამწყსოზე. მაინც რა მოხდა? ქურდები ზეციური ძალის მიერ უხილავი თოკებით შეიკრნენ. მათი მცდელობა, როგორმე დაეღწიათ თავი ტყვეობისაგან, უშედეგო აღმოჩნდა. გამთენიისას წმიდანიც დაბრუნდა და ბაგაში შევიდა. იქ კი მაგრად გაკოჭილი ქურდები ნახა. სანამ გაუშვებდა ქრისტეს სიტყვისაებრ „გიყვარდეთ მტერნი თქვენი“, შვიდად დაარიგა, მთელი ღამის უძილობით დატანჯულებს საჩუქრები დაურიგა და მამობრივი სიყვარულით გაისტუმრა. სანამ ანტიოქიას დატოვებდა წმიდანმა, კიდევ ორი სასწაული მოახდინა. ერთხელს მან გარდაცვლილი შვილი მკვდრეთით აღუდგინა. როცა ცოცხალი შვილი იხილა უსაზღვრო სიხარულისაგან, დედაც გარდაიცვალა. ქალის მეზობლებმა წმიდანს ვედრება დაუწყეს, რათა მას დედაც აღედგინა. წმიდანმა უპასუხა: „ღმრთისაგან ძალზე ბევრს ვთხოვლობთო, მაგრამ გულგრილი მაინც ვერ დარჩა. მოხმოდრეკილმა მოწყალი ღმრთის მიმართ მხურვალე დილოცა და გარდაცვლილი ქალიც გაცოცხლდა. მკვდრეთით აღმდგარი დედაშვილი ადიდებდა ღმერთს და მადლობდა წმიდა სპირიდონს.“ იმ დროს, როდესაც ტრიმითონში წმიდა სპირიდონი მღვდელმთავრობდა, ალექსანდრიის პატრიარქმა კრება მოიწვია, რათა ყველა ის კერპი დაემხო, რომლებსაც ალექსანდრიაში ზოგიერთები ჯერ კიდევ სცემდნენ თაყვანს. პატრიარქს ღმრთისაგან ეუწყა, რომ კერპების განადგურებას მხოლოდ ტრიმითონტის ეპისკოპოსი სპირიდონი შეძლებდა. იმავე წამს მან ოფიციალური მოწვევა შეადგინა და წმიდა სპირიდონს გაუგზავნა. მანაც არ დაახანა და ალექსანდრიაში ჩავიდა. როგორც კი წმიდანმა ნავსადგურში ფეხი დადგა, ჰოი საოცრება, იმავე წამს უხილავი ძალით კერპები მაშინვე ძირს გადმოცვიდნენ და დაიმსხვნენ. შეიტყო თუ არა მომხდარის შესახებ, პატრიარქი ამალასთან ერთად მაშინვე ნავსადგურისაკენ გაემართა სასწაულთმოქმედ სპირიდონთან შესახვედრად. ამ სასწაულმა მრავალი ადამიანი გააოცა, არამარტო ეგვიპტეში, არამედ კონსტანტინოპოლშიც, და წმიდა წერილის სიტყვები დაადასტურა: „საპირველარს ღმერთი წმიდათა შორის მისთა“. სასწაული წმიდა სპირიდონისათვის წარმოადგენდა არამხოლოდ მწვალებელთა წინააღმდეგ მიმართულ, არამედ ცნეულთა განკურნების, მკვდართა აღდგინებისა და სხვა მრავალი სიკეთის აღსრულების იარაღს. წმიდა სპირიდონის სასწაულებით აღსავსე ცხოვრება მანამდე გრძელდებოდა, სანამ კაცთმოყვარე ღმერთმა მას ზეციურ ცხოვრებაში გადასვლის შესახებ არა უწყა. ერთხელ მკის სეზონზე, როდესაც წმიდანი სხვებთან ერთად მინდორში მუშაობდა, მიუხედავად კარგი მზიანი ამინდისა, უეცრად მოიღრუბლა და წვიმა წამოვიდა. წვიმის წვეთები მხოლოდ წმიდა სპირიდონს ეცემოდა თავზე და ასველებდა. წმიდანის თმა მოულოდნელად სამფერად, თეთრად, შავად და ოქროსფრად შეფერადდა. გარშემო მყოფები გაოცდნენ, მაგრამ წმიდანმა აუხსნა: „მეგობრებო, გაუწყებთ, რომ მალე ჩემი სული სხეულს დატოვებს. ღმერთი ჩემი გარდაცვალების დღეს განადიდებს და გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ამ დღეს ზეიმით აღნიშნავენ. მართლაც საყოველთაოდ ცნობილია, რომ ღმრთის მადლით ეს ყოველივე ახდა და საუკუნეების მანძილზე მისი სახელი სხვა წმიდანებთან ერთად განიდიდება.“ წმიდა სპირიდონი აღესრულა ქრისტეშობიდან 348 ან 350 წელს. იგი დაკრძალეს ქალაქ ტრიმითუნტის მოციქულთა სახელობის ტაძარში. გარდაცვალებიდან ერთი საუკუნის შემდეგ მისი სხეული საფლავიდან ამოაბრძანეს. საფლავის გარშემო არნახული კეთილსურნელება იდგა. უფალმა კეთილმორწმუნე მრევლს წმიდანის უხრწნელი სხეული მიჰმადლა და მათაც შესაფერისი პატივი მიაგეს მას და ტაძარს მისი სახელი მიანიჭეს. მისი უხრწნელი სხეული სასწაულთმოქმედების ძალას დღემდე ინარჩუნებს.
მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა სპირიდონ ტრიმითუნტელის ხსენების დღეს ძველი სტილით 12, ხოლო ახალი სტილით 25 დეკემბერს აღნიშნავს. წმინდა მღვდელმთავარს ეკლესია ყველიერი შაბათსაც იხსენიებს. ხსენება ყოველთა ღირსთა მამათა, ღვაწლით გაბრწყინებულთა. კვიპროსელები დიდი მოწიწებითა და სიყვარულით იყვნენ განჭვალულნი საკუთარი თანამემამულე მღვდელმთავრის მიმართ და მისი წმიდა ცხოვრებისა და უხრწნელი ნაწილების გამო, რომლებსაც თითქმის სამი საუკუნე ტრიმითუნტში ინახავდნენ და განსაკუთრებულ პატივს მიაგებდნენ. არაბთა თავდასხმების შედეგად კვიპროსზე ვითარება შეიცვალა და წმიდანის ნაწილები მეტი უსაფრთხოებისათვის კონსტანტინოპოლში გადააბრძანეს. ცნობილია, რომ მე-12-მე-12 საუკუნეებში წმინდანის უხრწნელი ნაწილები ესვენა წმინდა სოფიას ტაძარში, სადაც წირავდნენ პატრიარქები და მსახურებებს იმპერატორები ესწრებოდნენ. აქვე აღინიშნებოდა წმინდა სპირიდონის დღესასწაული ორდღიანი ლოცვებითა და ლიტანიით. ჯერ კიდევ კონსტანტინოპოლში წმინდანის სხეულიდან გამოაცალკევეს მარჯვენა ხელის მტევანი და 1592 წელს რომის პაპს კლიმენტი მერვეს გაუგზავნეს. მრავალწლიანი ბრძოლების შედეგად თურქებმა ბიზანტიის აღმოსავლეთ ტერიტორიებისა და ბალკანეთის ნახევარკუნძულის დიდი ნაწილი დაიპყრეს. გარშემოერტყნენ კონსტანტინოპოლს და 1453 წლის 29 მაისს იმპერატორ კონსტანტინე მე-11 პალეოლოგის მამაცური წინააღმდეგობის მიუხედავად ქალაქი აიღეს. მღვდელმა გიორგი პოლიეკტოსმა ღმრთის შეწევნით მოახერხა წმინდა სპირიდონის, ასევე იმპერატორ თეოფილეს მეუღლისა და იმპერატორ მიქაელ მესამის დედის, დედოფალ თეოდორას წმინდა ნაწილები და ტომრებში მოთავსებული სიწმიდე სხვა ბარგთან ერთად ურემზე დაასვენა და ასე დიდი ტანჯვაწამებით სამშვიდობოს გააღწია. იგი ჯერ პატარა ქალაქ პარამითიაში ჩავიდა, ხოლო შემდეგ 1456 წელს კუნძულ კერკირაზე, რომელიც 1386 წლიდან ვენეციელებს ჰქონდათ დაპყრობილი. აქ, ამ კუნძულზე, მამა გიორგიმ, ისევე როგორც მრავალმა სხვა დევნილმა ბერძენმა, კარგი თავშესაფარი იპოვა. წმინდა სპირიდონი ჯერ კიდევ პირველი მსოფლიო კრების დროიდან იყო ცნობილი როგორც სასწაულთმოქმედი. ამიტომ, როდესაც 1456 წელს კერკირაზე მისი უხრწნელი ნაწილები ჩააბრძანეს, მთელი კუნძული უსაზღვრო სიხარულმა მოიცვა. ხალხმა ეს ფაქტი ღმრთის წყალობად აღიქვა. კერკირას ეკლესიის ხელმძღვანელობამ, რომლის იმდროინდელი პირველ იერარქი იყო ანდრია სოტერიანოსი, წმინდა სპირიდონისა და წმინდა დედოფალ თეოდორას უხრწნელი ნაწილები წმინდა ათანასეს სახელობის ტაძარში დააბრძანა. 1489 წელს წმინდა სპირიდონის უხრწნელი ნეშტი რამდენიმე თვით წმინდა ლაზარეს სახელობის ტაძარში, ხოლო შემდეგ მთავარანგელოზთა სახელობის ცნობილ ტაძარში გადაასვენეს. ტაძრის კურთხევა შედგა 1589 წელს, სწორედ იმ დღეს, როდესაც გარიციდან წმიდანის უხრწნელი ნაწილები გადმოაბრძანეს. მართლმადიდებლობისათვის მებრძოლი წმიდანისადმი ეკლესიის განსაკუთრებული პატივისცემის გამოსახატავად და აგრეთვე იმისათვის, რომ ტაძარი პაპისტების ხელყოფისაგან დაეცვათ, იგი მსოფლიო საპატრიარქომ სტავროპიგიალურად გამოაცხადა. 1577 წლის 4 დეკემბერს ვენეციის სახელმწიფომ ვულგარისების ოჯახს წმინდა სპირიდონის სახელზე ტაძრის ასაშენებლად ქალაქის ცენტრში ნაკვეთი გამოუყო. ტაძარი, რომელიც მაშინ აშენდა, არის რიგით მეექვსე, რომელმაც წმინდა სპირიდონს კუნძულ კერკირაზე უმასპინძლა და რომელშიც დღემდეა დაბრძანებული წმიდანის უხრწნელი სხეული. ადგილობრივი მოსახლეობის კეთილმორწმუნეობამ და წმიდანის სასწაულებმა, რომლებიც ღრმად აღიბეჭდა ქრისტიანთა სულებში, ტაძრის მშენებლობაში ხალხის მხურვალე და საყოველთაო მონაწილეობა განაპირობა. ისტორია გვამცნობს, რომ მასში კერკირელთა გვერდით სხვა ეროვნების ქრისტიანებიც მონაწილეობდნენ. შუა საუკუნეებში კერკირას მეორე სახელი კორფუ ეწოდა, მაგრამ ადგილობრივი მოსახლეობა მას მაინც უძველესი სახელით მოიხსენიებს. კუნძული მდებარეობს იონიის ზღვაში, ადრიატიკის ზღვის სამხრეთით. მისი სიგრძე 61, ხოლო სიგანე 9 კილომეტრია.
ფართობი 593 კვადრატული კილომეტრი. ყველაზე მაღალი წერტილი 906 მეტრი. მოსახლეობა 113,000. კუნძულის ცენტრი ქალაქი კორფუ. თუმცა ბერძნები კუნძულს კვლავ კერკირას ეძახიან. სხვები კი კორფუს, ანუ მწვერვალებს და იმ ორ ციხესიმაგრეს გულისხმობენ, რომლებიც გარს ერტყმის ძველ ქალაქს. გადმოცემის მიხედვით აქ ერთ დროს თავსაფარებდნენ კოლხეთიდან გამოქცეული მედეა და იაზონიც. კუნძული უკვე ბრინჯაოს ხანიდან იყო დასახლებული. გარკვეული ხნის მანძილზე კუნძული წარმოადგენდა ცალკე რესპუბლიკას ინგლისის პროტექტორატის ქვეშ. დიდი ხანი კორფუ იყო ვენეციის გავლენის ქვეშ. შესაბამისად, ქალაქ კორფუს არქიტექტურა არის ვენეციური და საბერძნეთის სხვა ქალაქებისგან ძლიერ განსხვავდება. კუნძულზე მთავარი რელიგია მართლმადიდებლური ქრისტიანობაა. კუნძულზე არის 600-მდე ეკლესია, ვლაქერნის და პანაღია მარტიოტიცას მონასტრები და წმინდა დედოფალ თეოდორას საფლავი. წმინდა სპირიდონ ტრიმითონტელის უხრწნელის ხეული, რომელიც დაბრძანებულია სარკოფაგით, ქალაქ კორფუს მთავარ ტაძარში კუნძულის უდიდეს სიწმინდეს წარმოადგენს. ფარველმა წმიდანმა მრავალჯერ იხსნა კუნძული სხვადასხვა განსაცდელებისგან. 4-ჯერ სტიქიური უბედურებისგან, 2-ჯერ შავი ჭირისაგან, ერთხელ შიმშილისა და ერთხელაც თურქთა შემოსევისაგან. კუნძული კერკირა იყო საბერძნეთში ერთადერთი ტერიტორია, რომელიც თურქებმა ვერ დაიპყრეს. 1716 წელს თურქთა ურიცხვ ლაშქარს, რომელიც კუნძულის დაპყრობას აპირებდა, ცაში კუნძულის თავზე გამოეცხადათ ბერი, რომელსაც ხელს ცეცხლოვანი მახვილი ეპყრა. შეშინებულმა თურქებმა სასწრაფოდ დატოვეს ის ტერიტორია და მხოლოდ შემდეგ შეიტყვეს, რომ კუნძულის მფარველი წმინდა სპირიდონი იყო. ამის შემდეგ კუნძულ კერკირას მოსახლეობამ თავისი წმინდა მფარველისადმი მადლიერების გამოსახატავად დააწესა ლიტანიები, რომლებიც დღემდე არ შეუწყვეტია. წმიდანის უხრწნელ სხეულს მინის ლუსკუმით გამოაბრძანებენ და კუნძულს შემოატარებენ. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია 4 ლიტანია, რომლებიც თავისი ორგანიზებულობითა და ხალხმრავლობით ყველაზე გამორჩეულია მთელს ბერძნულ სამყაროში. მორწმუნეები მათზე დასასწრებად არამხოლოდ საბერძნეთის, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოდიან. ყველანი გაოცებული რჩებიან წმიდანის უხრწნელის სხეულის ხილვით. ტრადიციის მიხედვით, ლიტანიის დროს მღვდელი ხელს ჩაკიდებს ხოლმე წმინდა სპირიდონის უხრწნელ ხელს და ასე დაჰყვება წმინდანს მსვლელობის დასრულებამდე. და ეს 300 წლის მანძილზე ყოველწლიურად ხდება. ცხადია, რომ უხრწნელობას წმინდანის სხეული მხოლოდ მისი სასწაულებრივი თვისებების გამო ინარჩუნებს. წმინდანის სხეულს აკლდა მარჯვენა მტევანი, რომელიც 1984 წლის 10 დეკემბერს მიტროპოლიტ ტიმოთესა და მისი წინამორბედის ნეტარხსენებული პოლიკარპეს მოწადინებით რომიდან კერკირაზე გადმოაბრძანეს. წმინდა სპირიდონ ტრიმითუნტელის სხეული თბილია და მუდმივად 36-სა და 6 გრადუს ტემპერატურას ინარჩუნებს. მისი უხრწნელი სხეული ყოველთვის იწვევდა მართლმადიდებელი და არამართლმადიდებელი ფიზიოლოგების გაოცებასა და აღტაცებას. ემანუელ თეოტოკისი კერკირას ისტორიისადმი მიძღვნილ წიგნში წმიდანის უხრწნელი სხეულის შესახებ წერს: სხეული რბილი და ელასტიურია, გამოსცემს კეთილსურნელებას. იგი უხრწნელია. როდესაც მის სხეულს ლიტანიობისას მინის ლუსკუმით გამოაბრძანებენ, წმიდანის სახის ნაკვთები ფართოვდება. სხეული დღესაც უხრწნელად ინახება. სხეული ცოცხალივით გამოიყურება. თითის შეხებისას იზნიქება და შემდეგ ისევ სწორდება. წელიწადში 3-4 ჯერ უცვდება ფაჩუჩი. ის მიდის ყველასთან, ვისაც წამს მისი და მას მოუხმობს დასახმარებლად. წმიდა სპირიდონ ტრიმითუნტელს აცმევენ აბრეშუმის ოქრომკერდით ნაქარგ ფაჩუჩებს, რომელსაც ყოველ წელიწად 3-4 ჯერ უცვლიან, რადგანაც გაცვეთილი ხვდებათ ხოლმე. ამ ფაჩუჩებს ანაწილებენ მორწმუნე მრევლში.